პირველად საქართველოს ისტორიაში ქუთაისში. მობრძანდით. დავათვალიეროთ. მოდი მარი. აქ არის შოურუმი, სადგაც მე სავარაუდოდ მთლიანობაში ჩვენ 20 ავტომობილს მოვათავსებთ. თან როგორ ავტომობილებს? სასწაული გელოდებათ ქუთაისელებო. აი იმდენად კარგი ავტომობილები იქნება ქუთაისში და იმდენად კარგ ფასში, რომ ჩვენ ამას რამენაირად მოვახერხებთ. ეს არის ჩვენი ლოგო GB. მოდი დავათვალიერებიოთ. აქ იქნება ჩვენი ღვინოს GB-ს ღვინოს გამოფენა რა, ჩამოსაწყობი, როგორც იტყვიან, ეს არის საქართველოსა და ევროკავშირის დროშა. აქ არის, მობრძანდით მოიწიეთ, ეს არის სველი წერტილები ევრო სტანდარტით და აქ კიდევ ეს არ არის ეს ჯეტური. ეს არ არის ჯეტურ აბაშა, ეს არის ჯეტურ ქუთაისი და ჩვენ ოფიციალური დილერები ვართ უკვე ორი წელიწადია. ამდენი რა თქმა უნდა. სიახლე ერთად. აქეთ არის კაბინეტი და არის ძალიან კარგი კაბინეტი, მობრძანდით. ზუსტად ამისთვის აქეთ არის სამზარეულო, რომელიც მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. და დაახლოებით ერთ კვირაში უკვე აქ ძალიან ბევრი ავტომობილი მოიყრის თავს. ეს არის ზეთის ავტომობილი.